Şemih Magesmit. Moçkanilebi xoraxat. Ara. Ki. Aba rogor axat. Tu moçkanilebi ara. Kargat. Rato xart kargat. Radi xari. Radi xariat. Ყველაფერი ხო თემა იცით დღევანდელი არ იცით თემა აბა შენ ხედავ ვითქვა მე მგონი კაი ლექციას აიკითხავ შენ ნეროზურს Neuroze lekcija imam na taj kitro su sad neurozi, ali ja mera vidim neurozi ra. Ek še entaus kitri ja mera vidim. Neuroze, ja jeste malo še mogu tavazes, neki mi hvara vargas, psihologi. Hoda, mera vidim kola prze, morčile bi da utakhte bi metkida, da utakhte bi holme. Magra meru da fikri ra una metkva nervoze uke vegar mevkhti. Ekhla sheileba mere adamianma aigos shevides ragats informatsia moizios samedicino informatsia. Magram egeti ramis mosmena tu gindat samedicino tvalsazrisit anu rastana gvaq sakme mashin მოიწოვდით ფსიქოლოგს და კარგად სისტემურად ჩამოაყალიბებდა თუ რა არის ნერვოზი. თუმცა აქ თემა ესეთია, ნერვოზი და იმედგაცრუება, როგორც მე მითხრეს. იმედგაცრუება ცოტა იმედს მაძლევს მე. იმიტომ რომ თლად სამედიცინო სფეროში არ ვიტრიალებთ. იმიტომ რომ იმედი უფრო რაღაც ისეთია აი ადამიანის სულს ეხება. იმიტომ რომ იმედი მომავალს ეხება. იმედი ერთ-ერთი ნიშანია ადამიანის მოდესაც თქვა სულიერი სიცოცხლისა. სულიერი თორე ხა ცხოველს იმედი არ ჭირდება, რა თქმა უნდა ცხოველს იმედი. ადამიანი ცხოველი რო იყოს იმედი საჭიროება არც მას არ ექნება. Და აქედან გამომდინარე, რადგან ნერვოზი იმედგაცრუებას მიაბეს, იმედი სწორედ იმიტომ მომეცა, რომ მარტო სამედიცინო კუთხით არ აინტერესებს. და ამ შემთხვევაში, რადგან ჩვენ უნდა ვისაუბროთ ეკლესიაში და თანმხლებმა, სამედიცინო კუთხით არ აინტერესებს, ალბათ სხვა რაღაცა კუთხით. საერთოდ ნერვოს გესმით ჩემი ხმა. საერთოდ ნერვოს რაც შეეხება, ნერვოსთან მეტნაკლებად ყველა შენახებია. თქვენ ხო ეს ეხართ? ხო ქონიათ ხანდახან ნერვოზი? ა? ქონიათ. მეცამ ქონია. მაგრამ არსებობს ნერვოზის ისეთი ფორმები, რომელიც უკვე დაავადებაში გადადის. ან როდესაც ნერვოზი იქცევა ფსიქოსომატურ პრობლემად. ფსიქოლოგიური პრობლემა, რომელიც ხორცის პრობლემაშიც გადადის. თუ დაკვირვები ხართ თქვენ, როცა თქვენ ნერვოზი გაქვთ, რისი ბრალია ხოლმე ეს? თუ გვიფიქრია იმაზე, რომ აი როდესაც მე რაღაც ნერვოზული პრობლემა მაქვს, ეს ნერვოზული პრობლემა რაღაცამ გამოიწვია. რამ შეიძლება გამოიწვიოს ადამიანში ნერვოზი?
Ახლა ჩვენ საუბრობთ არა როგორც ექიმი და თქვა რაღაც აუდიტორია, რომელიც სამედიცინო დასკვნებს ისმენს და ლექციას სამედიცინო მედიცინის საკითხებში, არამედ საუბრობთ როგორც სასულიერო პირი და მრევლი, ანუ ქრისტიანები ამ პრობლემაზე, როგორც ნებისმიერ პრობლემაზე ჩვენ შეიძლება ვისაუბროთ სულიერ თვალსაზრისით. Რამ შეიძლება ადამიანი მიიყვანოს ნერვოზამდ? Стресма? კი, ბატონო, стресма. Стресси, ანუ განსაცდელმა, ხო? Კვეთრმა განსაცდელმა, რომელიც მოულოდნელად შემოიჭრება ჩვენ ცხოვრებაში. ბატონო? მოწყინების სულმა, კი ბატონო. Იქ ცოდვა იყო ნახსენები. Შეიძლება როგორ? რაღაც მინდა და ვერ ვაკეთებ, ხო, ძალიან საინტერესოა. Samsakhurshi gadakhla? Kho. Sheleba to ara es qolaperi gavaertianot? Ra ara. Sheleba to ara es gavaertia, ekha tken gaitvarisirat, ma mikrofoni magda, tan qvili da, tken arts mikrofoni gavda, tan chulchulob, amiton komunikatsia kharisliani ver ari khoba chven shorts. Tsarmoidginet, kho tu sheleba es qolaperi gavaertianot eset eset frazashi. Nervozi sheleba ადამიანი ნერვოზამდე შეიძლება მივიდეს არასწორი ცხოვრების წესი. Შეიძლება ესეთი რამე ვთქვი. Ანუ ადამიანი რაღაცას არასწორად აკეთებს, არასწორად ცხოვრობს და მას შედეგად მიიღო მისი ფსიქოსომატური აშლილობა, რომელიც ნერვოზად იწოდება. Შეიძლება ესე ითქვას. Შეიძლება. Ახლა შემდეგი კითხვა. Რა არის არასწორი ცხოვრება? Რას ნიშნავს? Აი ჩვენ ვთქვით არასწორი ცხოვრება. Ახლა თქვა თუ ადამიანი ესაუბრება ათეისტს, რომელიც შეიძლება ფსიქოლოგიც იყოს, ის მოგიწოდებს უდარდელი ცხოვრებისაკენ. არაფერზე არის დარდო, არაფერზე არის ნერვიულო, სხვი სიჭირი ღობეს ჩხირიო. თვალები დახუჭე ყველაფერზე, გულთან არ მიიტანო. Რა თქმა უნდა, ეგეთი თუ იქნები მასავით რაღაც. Მოკლედ ესე ნერვოზი არ დაგემართება. თავისთავად ცხადია, როდესაც ის როგორც ამ ბოთლს დაემართება არანაირი ნერვოზი. იმიტომ რომ არაფერი, ანუ გარე სამყაროს ზნეობრივი თუ ფიზიკური მდგომარეობა ამას ნაკლებად ედარდება, ასევე ადამიანის თუ რაღაცა საგანივით იქნება, მას რა თქმა უნდა არანაირი ნერვოზი არ დაემართება, მაგრამ როცა თავაზობენ, რომ ადამიანი ღვთის ხატი მოწოდებული იმისათვის, რომ ყველა უყვარდეს, ესეა ხო ჩვენი ვალდებულებაც გაყვა, ყველა გიყვარდეს და სიყვარული კიდე ნიშნავს იმას, რომ მზად ვიყო თავგანწირვისათვის. Სიყვარული ნიშნავს იმას, რომ თანავუგრძნოთ მოყვას. Და სიყვარული იმასაც ნიშნავს, რომ თანაველმოთ, თანაგზნობა კიდე ადვილია, თანალმობა ეს ძალიან რთული. ხო, გესმით განსხვავება რა არის თანაგზნობასა და თანალმობას შორის. თანაგზნობა როცა იზიარებ მის მწუხარებას და ტკივილს, და თანალმობა როცა მას ჩაენაცვლები და მასავით ტკივა და გაწოხებს. აი წარმოიდგინეთ, თუ ადამიანმა ესე უნდა იცხოვროს, როგორც თქვით, მაშინ ის რჩევა, რომ გულთან არ მიიტანო ახლოს და ნუ ეხლა ერთ ყურში შეუშვია, მეორედან გამოუშვი და დაიყეფონ ძაღლებმა და შენ ყურადღებას ნუ მიაქცევ და ასე შემდეგ, ეს ქრისტიანული გამოსავალი არ არის მდგომარეობით. Და მაინც რას ნიშნავს არასწორი ცხოვრება? Ჩვენ თითქოს ეს უნდა ვიცოდეთ და ამავე დროს უნდა სწორედაც ცხოვრობდეთ. რატომ ადამიანი იტყვის? რატომ? და იმიტომ, რომ ჩვენ ქრისტიანები ვართ. აბა ქრისტიანმა თუ არ იცის სწორედ ცხოვრება, მაშინ მინ უნდა იცოდეს. მაგრამ ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, რომ მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ქრისტიანის სახელი ქვია ესე, ჩვენ ვერ ცხოვრობთ სწორედ, იმიტომ რომ მაინც რაღაც პრობლემები გვაქვს, მაინც გვიჭირს, მაინც გვემართება ეს ოხერი ნერვოზი ხანდახან და ჩვენ ხედავთ ჩვენს გარშემო უამრავ ადამიანს, მათ შორის ეკლესიის წევრებსაც და ამის ძალიან ბევრი მაგალითი აქვს მოძღვრებს, რომლებიც ნუ არა ვართ გასაგებია ფსიქოლოგები, მაგრამ ჩვენთან ძალიან ბევრი ადამიანი მოდის სწორედ აი ამ პრობლემით. ზოგი ამას ამბობს, რომ ეს პრობლემა აქვს, ზოგს ახლობელი მოყვება ან მშობელი მოყვება ამ პრობლემით, რომ ნუ აშკარად რაღაცა პრობლემა აქვს სერიოზული და ითხოვს ჩვენგან დახმარებას პარალელურად ფსიქოლოგისა და ხან ფსიქოლოგი რომ ვერ შველის. ან კიდე ადამიანი არ ამბობს, არც არავინ არ მოყვება, მაგრამ მას ეთყობა, რომ აქვს ნერვოზი.
მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ სასულიერო პირებს განსაკუთრებული განათლება ფსიქოლოგიაში არ გვაქვს და ამ სფეროში, მიუხედავად ამისა, ეს გამოცდილება გარკვეულად გვაჩვენებს, თუ ადამიანს რა ჭირს და მეტნაკლებად ვცდილობთ ხოლმე. უფრო ეს ჩვენი გამოცდილება ემპირიულია, რამე ესეთი სისტემურ ცოდნას არ ეფუძნება, მაგრამ რადგან ფსიქოლოგებისგან განსხვავებით ჩვენ ერთი უპირატესობა გვაქვს. Და ფსიქოლოგი არის ფსიქოლოგი და პაციენტი და ჩვენ ვართ ესე მღდელი, ანუ მოძღვარი, ქრისტიანი, ერის ადამიანი და ღმერთი. სამნი ვართ ხოლმე. ამიტომ როცა სამნი ვართ, პრობლემა უფრო ადვილად ხშირად ადვილად წყდება ხანდახან. და ისევ, არასწორი ცხოვრების წესი. შეიძლება ადამიანმა თქვას, რომ ეს ის შემთხვევაა, როდესაც ადამიანი არარელიგიურად ცხოვრობს. შეიძლება თუ არა ესეთი რამე ითქვას. ადამიანი არარელიგიურად ცხოვრობს, ეს უკვე ნიშნავს, რომ მას არასწორი ცხოვრების წესი აქვს. თქვენ როგორ ფიქრობთ? მაგრამ აი არაეკლესიური ადამიანი, ან ათეისტი დაგეთანხმებათ? არ დაგეთანხმებათ. იმიტომ რომ ისო დაგეთანხმოთ, მაშინ თვითონაც მოინდომებს რელიგიურ ცხოვრებას. ამიტომ ჩვენ როცა ვამბობთ, რომ არარელიგიურობა ცხოვრების ის არასწორი ფორმა, რომელმაც შეიძლება ნერვოზი და ცხოვრებაში იმედგაცრუება და იმედგაცრუება კიდე თავისთავად რა თქმა უნდა ნერვოზს იწვევს. ესა შეიძლება ეგ ვეთქვა, იმედგაცრუება და აქედან გამომდინარე ნერვოზული მდგომარეობა. ხა, როცა თქვათ ჩვენ ამას ვიტყვით, ჩვენ ეს უნდა დავასაბუთოთ კიდევაც, თორე იმას შეიძლება არ მიიღოს, თან მით უმეტეს დაინახოს ჩვენში ნერვოზული ადამიანები. ანუ ნერვოზული რას ნიშნავს? როცა ადამიანი ვერ აკონტროლებს თავის ნერვულ სისტემას. ვერ აკონტროლებს თავის ნერვულ სისტემას, ეს არის ფსიქოლოგიური პრობლემები, აპიატებები, რაღაც წიკებს რო ეძახიან, ასევე უკვე სომატური, თქვათ, გულის პრობლემა შეიძლება გაუჩნდეს, სუნთქვა, რაღაც ჩაკეტილი სივცის შიში, სიბნელის შიში, მარტყოფნით და ასე შემდეგ. ათასი პრობლემა არსებობს, ხო, ფსიქოლოგიური, ნერვოზული. კიდევ ვიმეორებ, სუბთა ფსიქოლოგიური, აპიატებების სახი და წიკების სახი და ფიზიკური, ფიზიკურში გადასული. და როცა ის როცა უწმუნო მიგვანიშნებს, რომ კი, მაგრამ თქვენ შორისაც არიან ესეთები და რა უნდა გვასწავლოთ? ჩვენ უნდა შევძლოთ, დავუსაბუთოთ პირველი ხის საკუთარ თავს, რომ რელიგიური ცხოვრება არის სწორე ცხოვრება. მაგრამ რადგან ჩვენ შორისაც არიან ადამიანები და ჩვენს დაგმართია რაღაც პრობლემები, მაშინ და დავაზუსტოთ, დავაკონკრეტოთ სწორი რელიგიური ცხოვრება. იმიტომ რომ არსებობს არასწორი რელიგიური ცხოვრება. რას ნიშნავს არასწორი რელიგიური ცხოვრება და სწორი რელიგიური ცხოვრება? ეს ჩვენთვის ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი თემა. საერთოდ ნებისმიერი საკითხი რო წამოვწიოთ, ეთქვათ, ყოველდღურად შევხვდეთ და ყოველდღე ახალ-ახალ თემებზე ვისაუბროთ. ყოველთვის შესაძლებელი კი, აუცილებელიც იქნება ეს თემა წამოიწიოს, რომელიც შეიძლება არ გაიშალოს, მაგრამ თეზისის სახით ყოველთვის უნდა დაჯდეს ჩვენთან, იმიტომ რომ ჩვენ ცნობიერებაში, იმიტომ რომ სამწუხაროდ არსებობს არასწორი რელიგიური ცხოვრება. არასწორი რელიგიური ცხოვრება კატასტროფის შემცველია თავის თავში, იმიტომ რომ რადგან რელიგია ღმერთთან კავშირის აღმდგენია, აი ღმერთთან, ანუ ღმერთ სამყაროში გადიხარ შენი სული და ღმერთთან კავშირს აღადგენ. არასწორი რელიგია ეს ნიშნავს, რომ ღმერთთან კავშირს არ აღადგენ. ეგ კიდევ არაფერი. უბედურება მაშინ იწყება, როდესაც შენ გონია, რომ ვიღაცასთან კავშირს აღადგენ. და თუ ის ღმერთი არ არის, წარმოგიდგენია რა მდგომარეობაში ვარდება ადამიანი. ან კერთაყვანის სცემელია, მსუბუქად რომ ვთქვათ, ან უარეს შემთხვევაში პირდაპირ ეშმაკის თაყვანის სცემელი. საერთოდ ადამიანი თავის ბუნებას უნდა იყენებდეს სწორედ. ჩვენ ვართ პატრონი, ბატონი საკუთარი თავის. ჩვენ ხშირად გვითხოვს, რომ ადამიანის პიროვნება არ იგივდება მის ბუნებასთან. იგივეობრივი არ არის. ჩვენი ბუნება სხვა არის, რომელიც სულისა და ხორცისაგან შედგება და პიროვნება სხვა არის. ეს არის საკუთრივ ქრისტიანული სწავლება. ქრისტიანობა გეუბნება, რომ შენ პიროვნულად შენივე ბუნება გეკუთვნის შენ, შენი საკუთრება. ამიტომ ამბობ, ჩემი სხეული, ჩემი სული. შენ.
რადგან ის შენია, შენ გაქვს შესაძლებლობა ის გამოიყენო. ეს როგორც ნებისმიერ საგანს, ან მანქანას, რომელიც შენ გაქვს, თქვა, აი რამ რა ნებისმიერი ნივთსაგან, რომელიც შენ გეკუთვნის, იგი შეიძლება გამოიყენოს, სწორად ან არასწორად. ასევე სხეული შეიძლება გამოიყენოს სწორად და არასწორად. აი მაგალითად არასწორად სხეულის გამოყენების მაგალითები ძალიან ბევრია. მაგალითად როცა ადამიანი თამბაქოს ეწევა, იყენებს სწორად ის თავის ფილტვებს. ესე იგი მერტ ვაი ან როცა თქვა ადამიანი ნარკოტიკს იკეთებს. არა როცა ადამიანი თვრება. ან როცა ადამიანი გადაძღება უკაცრავად ამ სიტყვაზე. აღარშია კაცო. ორგანიზმი ამბობს აღარ მინდა. იმან ჭამს. ინტერგემრიელი. და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ისე მაგალითად აი სპორტის შემთხვევებში. ჩვენ ვიცით რომ თანამედროვე სპორტმა ძალიან ბევრი ახალგაზრდა ადამიანი შეიწირა, განსაკუთრებულად ფეხბურთმა, პირდაპირ მოედანზე რომ მომკვდარან გული შეტევით. იმიტომ რომ არასწორად იყენებს ადამიანის სხეული, ადამიანის ბუნება არ არის გათვლილი, შექმნილი, გაკეთებული იმისათვის ღმერთისაგან რომ აი ეს ექსტრემალურ სიტუაციებში ამყოფოს. მას სხვა დანიშნულება აქვს. ანუ ადამიანის მიერ თავისი ბუნების არასწორად გამოყენება სხეული იქნება, ეს ფსიქიკა იქნება თუ ეს სული, ყოველთვის ზიანს აყენებს ჩვენსავე ბუნებას. საერთოდ რაც შეეხება არაქრისტიანულად მაცხოვრებელ ადამიანს, მან შეიძლება არც კი იცოდეს სწორედ როგორ გამოიყენოს თავისი ბუნება. ჯერაც ჩამოთვალე ეს თქვათ იგივე თამბაქო და ასე შემდეგ. ანუ შეიძლება ადამიანი აშკარად პირდაპირ ესე მიზანმიმართულად ანადგურებდეს თავის საკუთარ ბუნებას. ლოგიკა ამას არ აქვს. არანაირი ლოგიკა არ აქვს. რა თქმა უნდა, მერე ადამიანის ბუნება ეჩვევა. ადამიანი ნებისმიერ სისაძაგლეს ეჩვევა. ნებისმიერ დონის გაპირუტყვებას ეჩვევა. იმიტომ რომ ადამიანის დიაპაზონი ხშირად გვითხოვს, ადამიანის ისეთი არსება, მაგალითად ძაღლს ვერაფრით ვერ ასწავლის სიგარეტის მოწევას. მაგრამ ადამიანის ბუნება ისეთია, რომ ყველაფერს შეიყვარებს და ყველაფერს შეგაითავისებს. ამიტომ როცა ადამიანი ცხოვრობს არასწორად, ანუ არაქრისტიანულად, ის ყველა შემთხვევაში რაღაცა სეგმენტში მაინც შეიძლება არ ეწეოდეს, შეიძლება ნარკომანი არ იყოს, მაგრამ რაღაც სეგმენტში ის აუცილებლად დააზიანებს თავის თავს. რატო? იმიტომ რომ ადამიანი არასწორად ცხოვრობს. ეს ნიშნავს იმას, რომ ადამიანმა არაქრისტიანულად მაცხოვრებელმა ადამიანმა არ იცის რაში მდგომარეობს არსი სიცოცხლის. ცხოვრების საზრის, აი ცოცხალი ხარ, ხო? ხარ ცოცხალი. რათა ხარ ცოცხალი? რას ნიშნავს ცოცხალი ხარ? არსი რა არის შენი სიცოცხლის? ან მიზანი რა არის შენი სიცოცხლის? სიცოცხლე რა არის არის? ხშირად ვერ განურჩევი ადამიანს თავის სიცოცხლე ცხოველი სიცოცხლისაგან და თვლისობს ერთ და იგივე, ცოტა განვითარებული ინტელექტია. აი კითხვა ჩდება, როდესაც აი მაგალითად ძაღლმა რო ძაღლურად არის ცხოვრობს და ღორმა ღორულად, ფუტკარმა ფუტკარები თუ არის, როგორც ფუტკარს ეტრებ ეგრე რომ არის ცხოვრობს. ის თავისთავად დააზიანებს. ადამიანი რომელიც ადამიანურად არის ცხოვრობს, ის თავისთავად დააზიანებს. ადამიანმა ადამიანურად ხოლოთ მას შეიძლება იცხოვროს, როდესაც მან იცის ადამიანური სიცოცხლის არსი, რომ იგი განსხვავდება ცხოველური სიცოცხლის არსისაგან. იმიტომ რომ ცხოველური სიცოცხლის არსი ეს არის ბიოლოგიური არსებობა. თვითგადარჩენის ინსტინქტი, გამრავლების ინსტინქტი, თვითდამკვიდრება და ასე შემდეგ, ხო? ესე აი ამ ინსტინქტებით ცხოვრობს ცხოველი და როცა ის რესურსი ამოიწურება ბიოლოგიური, მერე კვდება. მაგრამ ეს არის ცხოველური ცხოვრების არსი, ცხოველური სიცოცხლის არსი და როცა ადამიანს გონია რომ მისი სიცოცხლის არსი ისეთია როგორც ცხოველისა, თავისთავად ცხადია რომ ამ შემთხვევაში და ამ დროს იგი თავისთავად როგორც ადამიანს დააზიანებს, იმიტომ რომ ადამიანს გაცილებით მეტი რამ მოეთხოვება ვიდრე ცხოველს. გარდა ამისა, თუ ადამიანი ქრისტიანულად არ ცხოვრობს, მან არ იცის რა არის სიმართლე. ხო არ გიყვით ახლა ეს რა არის სიმართლე რა არის? ხაიდან შეიძლება ადამიანმა იცოდეს სიმართლე რა არის, თუ ქრისტიანულად არ ცხოვრობს. მაგალითად, როცა ქრისტეს კლავენ, ჩვენ ადრეს გვითხოვს. ფარისევლებს, მათ შორის ფარისევლებს და წიგნობრებს, მღვდელმთავრების
მაშინდელი ანასა და კაიაფას მეთაურობით საკუთარი თავი ეგონათ მართალი. ჯარისკაცებს საკუთარი თავი ეგონათ მართალი. იუდას საკუთარი თავი ეგონა მართალი. პრინციპში მოციქულებსაც მეტნაკლებად. პილატე პონტოელს საკუთარი თავი ნამდვილად მართალი ეგონა. მე რაშუაში ვარო ხელების დამებანიო. ყველას თავის თავი მართალი ეგონა. მაგრამ ქრისტე მოკლეს. კაცო, რადგინდა სიმართლე თუ ქრისტეს კვლელი იქნებ? რელიგიურები იყვნენ. რადგინდა რელიგიურობა თუ ქრისტეს კვლელი იქნებ? ზნეობრივები იყვნენ. რადგინდა ზნეობა შედალოსულო თუ ქრისტეს კვლელი იქნებ? სამშობლო უყვარდათ, ან სამშობლო სიყვარული რადგინდა თუ ქრისტეს კვლელი იქნებ? თანამდებობა ჰქონდა პილატეს. თანამდებობა რაგადგინა თუ ქრისტეს კვლელი იქნებ? მღვდელმთავრები იყვნენ. შედალოცილო სამღვდელო ხარისხი რადგინა თუ ქრისტეს კვლელი იქნებ? სამხედროები იყვნენ, სამშობლოს იცავდნენ. რადგინდა ჯარისკაცობა თუ ქრისტეს კვლელი იქნებ? ხედავთ, აი ყოველას თავის სიმართლე აქვს, ყოველას თავის ღირსება აქვს. რადგინდა ქრისტეს კვლელი ხარ? აი ეს არის, აი ესეთი ფასი აქვს ადამიანის სიმართლეს. რადგინა შენ სიმართლე თუ ქრისტეს კვლელი იქნებ? ადამიანი იბღინძება თავის სიმართლით. აი მე და ჩემი სიმართლე და რადგინდა? რაში გჭირდება? ხვალე გადაბრუნდები და მოკვდები და მეჭედიგა ქრისტეს კვლელი ხარ. ეხლა თუ ადამიანს აქედან გამომდინარე თავის სიმართლე და თავის სიმართლით ცხოვრობს, გინა რელიგიური ცხოვრებით, გინა სამოქალაქო, თქვა გინა პოლიტიკოს, გინა სამხედრო, გინა სასულიერო პირი, მაგრამ სულ სულ ყველგან თავის სიმართლე აქვს. რა ფასი აქვს? იმიტომ რომ ქრისტეს კვლელი შეიძლება იყოს. თუ ადამიანი ქრისტიანულად არ ცხოვრობს, მან არის ის რა გზას დაადგეს? იმიტომ რომ მიზანი არა აქვს. მიზანი რო არ აქვს, ეხა უდაბნოში ხარ, სულ ერთია, იქით წახვალ, აქეთ წამოხვალ. იმიტომ რომ სადღაც არის ოაზისი, მაგრამ არ იცი. და დაწყებ კითხავას, აა ალბათ აქ არის. მე საკუთარ თავსაც დააჯერებ, მე მიმდევრების გაგიჩნდება. ო, აბარა, შენ მაგარი ხარ, შენ იცი? და უკვე იმათ თვალში გაბღენდილი, იმათ თვალში პატიმოყვარეობით აღსებული, რას გიკრავენ, რა თქმა უნდა, უკვე ბოლომდე შენ სიმართლეს დაიცავ და იტყვი, დიახაც, გზა აქეთ არის, იმიტომ რომ ეს მე ვთქვი. მეტი სიმყარისათვის იმასაც დაამატებო ზემოდან გამომეცხადო. უფრო მეტად კი ამ შენი გზის ცოდნას კვებავს შენი პატივმოყვარეობა. შენიცი. აქედან გამომდინარე ის ხმა ტაძრიდან ამოდის, ესეთი ხმაური. ტაძარში ეგრე ხმაურო მე ხოლმე. ტაძარი სალოცავი ადგილი არ არის. თუ სახმაურო ადგილი. თქვენ როგორ ფიქრობთ? ტაძარი სალოცავი ადგილია თუ სახმაურო? ცოტა ტაძარში ლაპარაკი თუ შეიძლება, როგორ ფიქრობთ? აი თქვა თუ წირვალოცვის დროს იმედია იცით რომ საერთოდ არ შეიძლება ლაპარაკი. წირვალოცვის დროს ვინც საუბრობს, ის ძალიან ცოდავს ღვთის წინაშე, ძალიან მწარად ცოდავს. თუ წირვალოცვა არ მიმდინარეობს, თუ შეიძლება ტაძარში შესვლა და აი ლაპარაკი ეს. არ შეიძლება. სალაპარაკო ადგილს რა გამოვლებს? სულ ლაპარაკო, თქვენ დალოცილებო და გარეთ ვილაპარაკო, ტაძარში ატო უნდა ვილაპარაკო. მითუმეტეს შენ როცა ლაპარაკობ, სხვა შეიძლება ლოცულობდეს და ხელს უშლიდე. და ბოლო-ბოლო შენ ცილოცე, ჩუმად, დუმარე ჩვენთვის. აი ერთ-ერთი სიმახინჯე, რაც ჩვენს რელიგიურ ცხოვრებაში არსებობს. ჩვენ ტაძარში დგავართ და ვილაპარაკობთ. ისეთ თემებზე და ისეთ სიტყვები ამოდის ჩვენი ბაგეებიდან ტაძარში. მათ შორის ეს ჩვენს გვეხება მღვდლებს ძალიან ხშირა საკურთხეველში, რომელიც ღვთისმსახურება საერთოდ არ ეხება. საერთოდ. ანუ ეს ღვთისმსახურების დროს მხოლოდ ის სიტყვა უნდა ამოდიოდეს ბაგეებიდან, რომელიც სიმამრგლეში ბაგეებიდან კი არ ამოდის, არამედ რომელიც გულიდან ამოდის. როგორც ღვთისაკენ აღმავალი შესაწირავი უსისხლო მსხვერპლი. ნებისმიერი სხვა სიტყვა აღმომავალი ჩვენი ბაგეებიდან ითვლება ცოდვად. და ჩვენ ძალიან ხშირად ეს არ ვიცით. ამიტომ
სასულიერო პირები ძალიან წარებ ცოდავ თამაში და მრევლი ცოდავს და ძალიან ხშირად შეხვდებით ხოლმე ესეთ ფაქტს, როცა ტაძარში მიდის წირვა ლოცვა და არის გნიასი და ხანდახან ისეთი აქტიური, რომ დეზერტირების ბაზარში გეგონება თავ. აი ეს რა ფენომენია, მაინტერესებს. რასთანა გვაქვს საქმე, რა უბედურება გჭირს ეს. ეს საყოველთაოსანი რომ არის, თუ არ გაგიგიათ ამ სენის შესახებ, თუ არ გამოგიცდიათ, ან თუ თქვენ თვითონ არ გისაუბრიათ. დამდოს ადამიანს შენიშნა რომ ისე შეიძლება ისე გაბრაზდეს, რომ იმიტომ რომ ას თავის სიმართლე და თulis რომ საჭირო იყო ხოლმე ამის თქმა. ასე რომ წარმოედგინათ, თითქოს ყველაფერი ვიცით და ყველაზე ელემენტარული გვეშლება და ყველაზე ელემენტარულში ჩვენი გვაქვს რაღაც ისეთი და ტაძარში მსახურობის დროს საუბრობთ. ზედმეტად მოძრაობთ. არა ვარ გარინდებულნი, რომ მე ჩვენ შიგნით გავართრა გარინდებულნი ღმერთი ვიპოვო. ვერ ესეთი რელიგიური ცხოვრება გინქონია გინდა რა და რაღაც მომენტში შეიძლება უფრო უარეს მდგომარეობაში აღმოჩნდე ვიდრე არა ეკლესიური ადამიანი, იმიტომ რომ შენ მეტი პრეტენზიები გაქვს თუნდაც ღმერთის წინაშე, რომ ღმერთო ახლა მე მოვედი და აბა შენიცი დამეხმარე და უცებ რო ნახავ რომ შენ ცხოვრებაში რაღაცა ღმერთს ვერ გძნობ, როგორც მზრუნვა ამას. ეგეთი ნერვოზი დაგემართება რომ, იმიტომ რომ არ მოელო ამას. მაგრამ გავიწყდება რომ შენ ღმერთთან საერთოდ არ ყოფილი. და გასელები თუ არას გობარებაში ხარ, ვიდრე არა ეკლესიური ადამიანი, იმიტომ რომ ის ქემაინს სახურების დროს არ შეურაცხყოფს სიწმინდ. საერთოდ როდესაც ადამიანს არც თავისი არც სიცოცხლე არ იცის რა არის. ადამიანური სიცოცხლეს გულისხმობ, რომ ცხოველური კი ვიცით რაც არის, უნდა ჭამო და სვა და დაიძინო და გაიგზო და ისევ ჭამო და ასე შემდეგ. არც სიმართლე არ იცის რა. საკუთარი სიმართლე კი ვიცით სიცოცხლე. ვიცით ამ სიმახლეს ამოყვება. ერთმანეთთან ყოველთვის შუღლი პრობა გვაქვს. და ერთმანეთი არ მოყვარს ამ საკუთარი სიმახლეს გამო. და ვერ ცხოვრების გზას ვერ პოულობთ, იმიტომ რომ არა ვართ შვიდად. არა ვართ წყნარად. არა ვართ იმედიანად. არა ვართ ბედნიერნი, იმიტომ რომ თუ ჩვენ გზა ვიპოვეთ, როგორ შეიძლება ადამიანი ბედნიერი არის? იმიტომ რომ ადამიანი ბედნიერებისათვის არის გაჩენილი. ეს ყველაფერი იმიტომ რომ თავად უფალი ამბობს. მე ვარ სიცოცხლე, მე ვარ ჭეშმარიტება, ანუ იგივე სიმართლე და მე ვარ გზა. ქრისტე ამბობს რომ ეს მე ვარ. როდესაც ადამიანმა არც სიცოცხლე იცის, არც სიმართლე იცის და არც გზა არ იცის რა არის, მაშინ ესეთ ადამიანს აქვს მიზნები ყველას აქვს. ეხლა უმიზნო ადამიანი არ არსებობს. ოღონ სხვა საკითხია რა მიზანი აქვს ადამიანს. ადამიანს მაგალითად როცა ადამიანს უნდა დილიდან საღამომდე დომინო ითამაშოს, რო იგვიძებს მას მიზანი აქვს, როგორ არ აქვს. აბა რა უნახნა დღეს მაო, აი ჩავალ იქ ძმებთან დავჯები დომინოს ვითამაშე. მე რაღაც გამოჩდება. დამთორდა იმას აქ ეს მიზანი, მაგრამ ეს რა მიზანი? გარდა ამისა ადამიანის მიზნები არის ის, რაც ადამიანის ღირსებისათვის შემლახველია. ადამიანის მიზნები არის ის, რაც ადამიანის გარეთ არის ყველაფერი. ანუ ბედნიერება სულს ინსტინქტურად, მაგრამ ბედნიერებას ის გარეთ ეძებს. და ამიტომ ეს მიზანი ცრუარ და ცრუ მიზანს ყოველთვის ცრუ იმედები მოსდევს. რადგან ჩვენი მიზნები გარეთ არის, ამიტომ ეს იმედი, ეს საოცარი საჩუქარი ღმერთისაგან ეს თვისება ამ გარე მიზნებს უკავშირდება. გარეში გულისხმობ აი ამ სამყაროს, ამ სამყაროს თავის კანონები აქვს. როგორც ფიზიკური, ისე ზნეობრივი, ზნეობრივი ბჭყალებში. ამ სამყაროს ფიზიკური კანონები ვიცით. ეს სამყარო განფენილია დროსა და სივრცეში. და სხვადასხვა კანონები არსებობს: გრავიტაციის, სითბური, ელექტრომაგნიტული და ასე შემდეგ. გარდა ამისა, ზნეობრივი კანონები, ანუ უფრო სწორედ ის კანონები, რომლითაც ზნეობრივი არსება ადამიანი ცხოვრობს სამწუხაროდ, ანუ უზნეობის კანონები, რომლის გამოც ამბობს წმინდა წერილი, რომ თავადი ამ სოფლის არის სატანა და ეს სოფელი ბოროტებაში გიეს, როგორც წმინდა წერილი გვასწავლის. და ასევე როცა მოციქული ამბობს, რომ სიყვარული ამა სოფლისა მტრობა აღთისა. ეს კანონები თქვენიცით რაც არის, მე ადრეს მითქვია, ბევრჯერ. როდესაც არის
სიამოვნების მოყარეობა ეს არის მომხოჭელობა, მომხოჭელობა, ერთხელს მოყარეობა, ანუ იგივე მომხოჭელობა და ძალაუფლების სიყვარული და ეს არის პატივ მოყარეობა. აი ამ სამი კანონით არსებობს ეს სამყარო. და კიდევ გითხარით, გამფედილი დროსა და სივრცეში. დროსა და სივრცეში ეს ნიშნავს, რომ მე ვერ ცხოვრობ აწმყოში და ჩემი მიზნები არის გამფენილი მომავლისკენ. და იმედი უკავშირდება სწორედ ამ მომავალს, აი ხვალე რაღაცა იქნება. ოღონ ეს რაღაცა რაც უნდა იყოს, არის სწორედ ამ სამი პრინციპიდან ამოსული. როგორც გითხარით, სიამოვნების მოყვარეობა, მომხოჭელობის მოყვარეობა, პატი მოყვარეობა, რომელიც მე ტკივილად, ანუ ვნებებად მექცა. ეხლა აქედან გასკონა. თუ ამგვარი მიზნები და თუ ეს მიზანი ცრუ არის, მაშინ იმედიც იქნება ცრუ. იმიტომ რომ არასოდეს არ ახსრულდება ის, რაც მე მინდა. ანუ რა მინდა? ისე მე სიამოვნოს, რომ საბოლოოდ ბედნიერი გავხდე. ეგ არასოდეს არ მოხდება. იმდენი მოვიხვეჭო ფუფუნება თუ ძალაუფლება, რომ მეტი აღარ მომიდეს, ეგ არასოდეს არ მოხდება. და ისეთი აპლოდისმენტები მივიღო საზოგადოებიდან, ურა მაგარი ხარ, რომ მოვიყირჭო და აღარ მომინდება. ეგეთი რამე არასოდეს არ მოხდება. არასოდეს არ გაძღება ადამიანის გაუმაძღარი ცოდვილი ბუნება. ამიტომ რამდენიც მეტი გექნება, არმესამე კიდე უფრო მეტი მოგინდება. აი ნარკომანივით, ნარკომანი რაც მე წამალს იკეთებს, უფრო მეტი და მეტი უნდება. იმ დოზას ეჩობა მერე მეტი, სანამ არ მოკვდება მანამდე ესე და ეს. ხომ ესე აიცი თქვენს? ესე რას ნიშნავს? ეს ნიშნავს იმას, რომ არასოდეს შენი იმედები არ განხორციელდება ამ ქვეყნიურ, ისე როგორც ეს შენ გაუმაძღარ დაცემულ ბუნებას სურს. მე მესმის, რომ კერძო შემთხვევებში და კონკრეტულად რეალურ ცხოვრებაში ადამიანს ზნეობა ხომ აქვს და უკდავი სული აქვს და სინდისი აქვს და მეტნაკლებად აი ამ მისწრაფებებს დაუოკებელ, მისწრაფებებს აკონტროლებს. და ამიტომ ადამიანი გონიერებით აკონტროლებს ამ ყველაფერს, ხშირად აიზულებს საკუთარ თავს, დაკმაყოფილდეს იმ ცირეოდენით, რაც აქვს. ადამიანის ზნეობრივი არსება და ზნეობით ამის კონტროლს მეტნაკლებად ახერხებს, თორე ეს რომ არ იყოს, სულ ყველა დავიღუპებით. ბოლო-ბოლო ნერვოზის შეტევა მოკლავდა სულ ყველას. მაგრამ ადამიანს მაინც არ ყოფნის ეს საკუთარი ძალები, საკუთარი ინტელექტი, საკუთარი გონიერება, საკუთარი სინდისი, საკუთარი ზნეობა არ ყოფნის ამ ყველაფრის ამ მოსათოკავა, ჩვენ ამის რესურსი არ აგვაქვს. ამიტომ თუ ადამიანს არ აქვს სწორი რელიგიური ცხოვრება, საბოლოო ჯამში ამასთან ბრძოლაში გასაგებია შეიძლება რაღაცას უბედურება არ დაემართოს და მანიაკამდე არ მივიდეს, თუმცა ზოგს რომ იმიდის ამ მანიაკალურ მდგომარეობამდე, მაგრამ უმრავლეს შემთხვევაში ადამიანი აკონტროლებს, მაგრამ მთელი ცხოვრება მაინც იტანჯება. ნერვიულობს, ზრუნავს, ანუ განიცდის და უფალი გვაფრთხილებს, გახსოვთ, ნუ ზრუნავ ხვალინდელი დღისთვის. ხო გეუბნება ამას? საკმარისიაო დღევანდელი დღის ბოროტება შენთვის და ხვალე კიდე ახალ ბოროტებას ეძებ? და უფალი გეუბნება, რომ არ დაგაგდებ, არ დაგტოვებ, როგორც პავლე მოციქული იხსენებს. უფალი გეუბნება, რომ შენი მთავარი მისია აღასრულე, ღმერთი ეძებე და განა მამამარიც ის შერაკჭირდება და განა არ მოქცევს, განა არ ზრუნავს, განა შენი ყოველი ღერითმა დათვლილი არ აქვს. მაგრამ ეს რწმენისფერო ადამიანს, როცა ეს რწმენა არ აქვს, როცა მისი რწმენა სასოებამდე, ანუ იმედამდე განვითარებული არ არის, და როცა ეს რწმენაც არ აქვს წესიერად, როგორც საჭიროა, რა თქმა უნდა უკვე აი ესეთი ცრუ იმედებით იკვებება ადამიანი, იმიტომ რომ მიზნები ცრუ აქვს. და რა თქმა უნდა, ადამიანს არ ეიმედება ის, რაც უნდა ეიმედებოდეს, არ აქვს იმის მოლოდინი, რისი მოლოდინიც მას უნდა ქონდეს, ეს ყველაფერი ცრუა. ამიტომ ადამიანს განუხორციელებელი იმედები, განუხორციელებელი მიზნები აქვს. რა თქმა უნდა, ეს იმედგაცრუობას და აქედან გამომდინარე ნერვოსი იწვევს. ეს ყველაფერი ისევ, იმიტომ რომ ადამიანს არასწორი ცხოვრების წესი აქვს. ადამიანი თავის გარეთ ცხოვრობს. ადამიანი ვერ გუობს საკუთარ თავთან დარჩენას. ადამიანს ეშინია საკუთარი თავის. ამის მაგალითი ალბათ თითოეულ თქვენთან გასექნება, როცა მას მარტო ყოფნა განუს. აი რატომ არის ციხეში მაგალითად ერთ-ერთი სასჯელის ფორმა, როცა მარტო დასვამენ ხოლმე ადამიანს. მარტო ჩაკეტავენ.
ეხლა სულიერი ადამიანისათვის ეს ნეტარება იქნება. შეონგრებელი თავის ნებით ჩავიდა, ხო, მაგრამ ადამიანი რომელიც სულიერად არ ცხოვრობს, მისთვის მარტო ყოფნა არის კატასტროფა. რატომ? ვერც ადამიანს იტანს საბოლოო ჯამში ადამიანის უეჩხუბება, მაგრამ მარტო ყოფნას არ შეუძლია. იმიტომ რომ ნუ თუ მარტო იქნება, მაშინ ტელევიზორი უნდა დაუდგა, ინტერნეტი, რაღაც ინფორმაციის საშუალება, რომ არ დარჩეს საკუთარ თავთან. მას ადამიანს არ შეუძლია საკუთარ თავთან მარტო დარჩენა. როცა ადამიანი ესე მდგომარეობა შემერეცლობს დრო მოუკლა, როგორმე მოუკლა ეს დრო? რა დრო უნდა მოუკლა? ალუჩსა და გაკ მოსაკლავით. ესეთი ექსპერიმენტი ჩაატარეს. სკოლის ასაკის ბავშვები კარტოფეხის პერიოდისა 8 საათის განმავლობაში მეტი 50-მდე ბავშვი იყო. 8 საათის განმავლობაში ცალ-ცალკე ჩაკეტეს ოთახებში. და მათ არ ქონათ არანაირი შესაძლებლობა გართობისა, არც მუსიკით, არც ინტერნეტით, არც კომპიუტერი, არც ტელევიზორი, არაფერი არ ქონათ. მარტო ცარიელ ოთახებში იყვნენ. ყველა ბავშვი ერთ და იგივე რამეს ამბობს, რომ მათ საშინელი აზრების მათ ცნობიერებას წამოვიდა საშნელი სასტიკი დემონური რაღაცა ამაზრზენი აზრების ნაკადი, რომელიც მსგავსი მათ არასოდეს არ განუცდია. ეს ამის გამოცდილებად მეტაკლებად თითოეულ ქრისტიანს ალბათ უნდა ქონდეს, როცა ის რელიგიურ ცხოვრებას იწყებს, პირველად პირველ ნაბიჯებს დგავს ლოცვით ღვაწლში, მას ის აწყდება ამ ფენომენს. აი ესეთი აზრები მოსდის, რომ გაოგნებულია საიდან? ეს პირდაპირ დემონური ნაკადია. ეს დემონური ნაკადი მაინდამაინც კოსმოსიდან კი არ იფრქვევა შენს. როგორც კი ცდილობა გაქვს გარინდებისა, იმ წამსვე მთელი შენი შინაგანი დაცემული სამყარო თავისა სარქველებს გახსნის. და შიგვე ყვავს ჩვენის დემონები, შორს კი არ არის. სარქველებს ხსნის და ამოდიან და ამოდიან. თქვენ ამაში ძალიან დიდი როლი აქვს ქვეცნობიერს. ჩვენი ქვეცნობიერი საშინლად არის დაბინძურებული. დღეს პატარა ბავშვებმაც კი, პატარა ბავშვებსაც კი, 5, 6, 7, 8 წლის ბავშვებს ცნობიერება ისე აქვთ დაბინძურებული, როგორც ვთქვათ, მე-12 საუკუნეში 200 წელს ხო ადამიანს ვერ დაიბინძურებდა. ისეთ რამეებს ხედავს ბავშვი. ერთხელ რაღაცასაც რომ მოკრავს შენი თვალი, აი რაღაცა კადრმა გაიელვას, სიბინძურემ, გარყვნილებამ, ძალადობამ, გახსისასტიკემ რაღაცამ გაიელვა შენს თვალწინ. სამუდამოდ რჩება შენს ცნობიერებაში, ეს ფსიქოლოგიმა იციან. შეიძლება შენს ოპერატულ მეხსიერებას, ანუ აქ ტვინს ეს არ ახსოვდეს, მაგრამ ქვეცნობიერში, რომელსაც რამდენიმე ათეული შრეც კი აქვს, ძალიან ბევრი შრე აქვს ქვეცნობიერის ადამიანს, აი ქვეცნობიერის შრეებში ის ჩალაგებულია. და როგორც ყრალი უკაცრავად მძორი, აი ჩვენ რა ახლა თქვათ საუბრობთ და აქ რაღაც შენობაში რო ვიყოთ, სადაც ნაპრალები აქვს იატაკს და ქვემოთ ერთი 2 ტონა ვირთხარო იყოს მკვდარი ერთი კვირის. და რომ ვერ გაჩერდები იქ, იმიტომ რომ ვერ საჭმანს ვერ შეჭამ, იმიტომ რომ ეს სუნი ვერ შეგაწუხებს. აი ესეთი ყველაფერი ჩანერგილი, როგორც კი შენ გაირინდები ღმერთის წინაშე. იმ წამსვე ეს სარქველები იღება. როგორც კი შენ რაც ნიშნავს ლოცვა, ლოცვის დროს შენ ცდილობ რომ ეს გარე სამყაროსთან იზოლაციაში ამყოფო შენი თავი, ხო რაც ნიშნავს? აბა გაიხსენეთ პირიქით, რამე აზრი შემოდის, შენ ბლოკავ იმას და ებრძვი და არ გინდა. ხმაური არ გინდა, ძალიან დიდი შუქი არ გინდა, შემოსული აზრები არ გინდა, გინდა რომ საკუთარ თავთან მარტო დარჩე. და იმ წამსვე როგორც კი ამ გარე სამყაროს ჩაკეტავ, ეს სარქველები იხსნება და ეს ქვეცნობიერის ოხშივარი ყრალი ამოდის, ან დემონური ძალებით ამას ხელს უწყობს. და მოდის ესეთი საშნელი აზრები. თუ გული გისხდი. გარდა ამისა ამ ბავშვებს ეს ბავშვები ფიზიკურადაც უნდათ გახდნენ. გულისრევები დაეწყო ზოგს. გულისრევის შეგრძნები. და მე როდესაც გავიდა ეს 8 საათი და ეს შოკში იყვნენ. ზოგი მივარდნილი ესე იგი ძალა გამოეცალა და ეს როგორც კი კარებები გაუხსნეს და აბა თავისუფლები ხარ და უკვე ეცნა ზოგი კომპიუტერს, ზოგი ინტერნეტს, ზოგი რადიოს, ზოგი მუსიკას და ასე ტელევიზორს და ასე შემდეგ. და
ეს მაგალითი ძალიან საინტერესოა იმ გაგებით რომ ჩვენ არა ვართ რა თქმა უნდა გარდატეხის აშახში მქონე ყოფი ბავშვები მაგრამ ეს პრობლემა თითოეულ ჩვენთან გასაქვს რატომ არის მონოზნობა რთული რატომ არის მონოზნობა რთული რატომ უჭირთ მონოზნობა რატომ არის მონოზნობაში რომ განდეგილობა არის გარკვეული საფეხური თუ მონოზონმა არ გაიარა საერთო საცხოვრებლის ეტაპები ამ წლების განმავლობაში ანუ თქვა ნიჭიერია ნიჭიერია მან შეიძლება გაიაროს გარკვეული ეტაპები და მხოლოდ ამის შემდეგ მას შეიძლება უფლება მისცენ თუ კიდე ამის ნიჭი აქვს რომ განდეგილად გავიდეს პირდაპირ არ შეიძლება რატო უჭირს ადამიანს მარტო ყოფნა უჭირს ადამიანს მდუმარება სიჩუმე და ასე შემდეგ რატო კითხვა ჩდება კიდე იმიტომ რომ ადამიანს არასწორი ცხოვრება აქვს ზოგადად და ის გავრუბის საკუთარ სიცარიელეს. სიცარიელეს იმ გაგებით რომ ღვთისმადლი არ არის ჩვენში თორე სიბინძე და სიცოცხლე ძალიან ბევრი. ანუ ადამიანი გავრუბის საკუთარ თავს და ნუგეს შეძებს ამ სოფელში და ერთობა. იმიტომ რომ მე წეღრას გითხარით აი სამი თავარი ვნება რომელიდანაც მე რვა ძირითადად მომაკვდინებელი ცოდვა გამომდინარეობს ეს სამი ვნება ადამიანს დაემართა მას შემდეგ რომ სამ სამკანოს დაემორჩილა მას შემდეგ რაც ადამ და ევამ ღმერთი უარყვეს ანუ ღმერთის უარყოფას შეგნებულად უარყოფას მოყვა ადამიანის ბუნების დაზიანება იმგვარად რომ ის საკუთარი თავიდან გამოვიდა სადაც მას შეეძლო ღმერთთან ურთიერთობა და გარე სამყაროს კანონებს დაემონა ამიტომ ის ვეღარ შედის საკუთარ თავში, იმიტომ რომ არ იცის იქ რა გააკეთოს. ადამიანის აი როგორც თუ ადამიანს თვალები აღარ ექნება, ხო? ვერ დაინახავს დღის სინათლეს. თუ ადამიანს ტვინის ფუნქცია მოეშლება, გარ სამყაროსთან კავშირს ვერ დაამყარებს. ისე თუ აბნელებული სულის თვალი ამას უფალი ამბობს, იგავი სახე თუ შენი თვალი ბნელი იყოს, მთელი შენის თუ ბნელი სხეული ბნელია, თუ შენი ნათელი სიბნელეს ატარებს, მაშინ ის ბნელი რაღა იქნება. ანუ ახ საუბრობს უფალი საუბრობს სულის გონიერ ნაწილზე, რომელიც არის დამაკავშირებელი ღმერთთან. აი ის დაუბნელდა ადამიანს. ღმერთის უარყოფით. და გავიდა ის თავარი რაც არის მიეწება ტვინს და დაიწყო გარეთ ცხოვრება. და ამან წარმოშვა სწორედ აი ის არასწორი მიზნები. რომელსაც არასრულ იმედები ახლავს და ეს სრულ იმედები რომელიც იმედგაცრუებაში გვაგდებს აუცილებლად იმედგაცრუებაში გვაგდებს როგორც წეგან გითხარი და აი სამი ვნება როგორიც არის სიამონების მოყარეობა მომხოჭოლობის მოყარეობა და პატიმოყარეობა გაშლილი აქვს წმინდა მამებს ძირითადად რვა მომაკვდინებელ ცოდვაში ეს თქვენი ძალიან ლიტერატურაში წერია და მე უბრალოდ გაგახსენებ გაგიმეორებთ რომელთა მონობაც რომელსაც მე ჩამბობ იწვიარებს სულ მიზნებს წუიმედებს და აქედან გამომდინარე ნერვოზებს თუ აი ამ ყველაფერს ჩვენ არ დავემორჩილებით არასოდეს ნერვოზი არ გვექნება პირველი ეს არის ნაყროვანება და გემოთმოყვარეობა ანუ რას ნიშნავს ეს ადამიანი თავის შინაგან სიცარიელეს გაურბის საჭმლით საჭმლისაგან მიღებული სიამოვნებით გამოგიცდიათ ეგების. აბა გაიხსენეთ, როცა არ იცი საქმეროა რა გააკეთო. აი რაღაც უსაქმროთ ახარ და მე ჭამას რო იწფ უსაქმროობის. არ გამოგიცდიათ? არა? არავის? აუ რა კაი თაობა მოდის გეშველი. ანუ როცა ადამიანი ჭამს იმის გამო რომ საქმე არ აქვს. ან ნერვოზის დროს, გაგიგიათ, ნერვოზის დროს ადამიანი ჭამას რო იწფებს. ჭამს და სულ ხდება ნერვოზის დროს, ნერვიულობის დროს. ანუ ის გაურბის საკუთარ თავს. ნერვოზი გამოიწვია იმ რომ შიგნით რაღაცა ხდება და არ იცის რა ხდება და ოღონ გაექცეს საკუთარ თავს და ჭამას იწყებს. ასე რომ ეს ნაყრავანება და გემოთმოყვარეობა ერთ-ერთი საქართველოს აი მარხვის ჩვენ მარხვა არის სწორედ ესე ვეძახით, ხო, კუჭის მარხვა, გეპირის გემოს მარხვა. ანუ აი ეს რვა მომაკვდინებელი ცოდვა, რომელსაც ჩვენ ახლა ჩამოთვლით ყველაზე სუსტად, ყველაზე ადვილად მოსარევი არის სწორედ ეს. ეს აი იმის გამონაყარია, რომ გითხარით, სიამონების მოყარეობა.
ანუ აქედან იწყებს ადამიანი ბრძოლას საკუთარ დაცემულ ბუნებასთან, რომ როგორმე დაიმორჩილოს, რომ ისწავლოს, იცხოვროს საკუთარ თავში და არა გარეთ, და ეს გარედან მიღებულ სიამოვნებებზე უარი თქვას იმგაგებით, რომ ბედნიერება ცხოვრების მიზანი არ ეძებოს გარეგან სიამოვნებებში. Და პირველი ეს არის ნაყოვანება და გემოთმოყვარება. მეორე სიძვამრუშობა. Როცა ადამიანი სიძვაში და რაც კიდე უბედურება ცოლქმრულ ღალატში, ანუ მრუშობაში ეძებს ბედნიერებას. Როცა ადამიანი ფიქრობს, რომ მას მის ცხოვრებას რაღაცა აკლია. თქვათ, აი ოჯახი აქვს, მეუღლე ყავს. მის ცხოვრებას რაღაცა აკლია, რაღაცა მისი ცხოვრება უაზროდ გავიდა. სიყვარული ვერ ნახა, როგორც თვითონ წარმოედგინა. ამიტომ ისეთი ბედნიერი ვერ არის. ამიტომ ის ეძებს გარეთ მეგობარს. იპოვის ერთს არ გამოადგება, მერე მეორეს არ გამოადგება, მერე მესამეს არ გამოადგება, აუბედურებს ყველას გარშემო და რასთავარია საკუთარ თავს. მიზეზი იგივეა. მან არის ის სადარი ბედნიერება. იგი გაურბის საკუთარ თავს. ოღონდ საკუთარ თავთან არ დარჩეს. რა თქმა უნდა, ესეც თავდება კატასტროფებით, როგორც წესი. ვერცხლის მოყარეობა, ანუ იგივე მომხოჭელობა. ესეც ვიცით. Ara fenomeni, arasodes ar qopnis adamians materialuri shesazlebulebi. Arasodes. Es kide vimeurob. Ukidurasta zneobrio adamian sheleba betaklebat gakontrolebuli khondes, magram khristianoba da ai vertskhlis moqvareoba absoluturat sheutavsebeli, a magram samtsukharot unda itkvas, rom chven eklesiashi. Chven eklesiashi ki ara, chven eklesiashi. Anu titol cheta gasekheba es. ეს პრობლემა სამწუხაროდ გვაქვს. Და საინტერესო ის არის, რომ თელ სამყაროს აქვს ეს პრობლემა, მაგრამ აი ჩვენ რომ გვაქვს, იგივე სასულიერო პირებს, როცა გვაქვს და ეს ძალიან იოლად დასანახავი ხდება ყველასათვის. ამას ძალიან კარგად ხედავენ. ეს შეიძლება ანგარებაში, რა თქმა უნდა, ბლინდება. იგრძნობა, როდესაც ადამიანი პირდაპირ დნება. Materialuri, ესე იგი, ანუ ვერცხლის მოყარეობის ნების წინაშე მოდი ესე თქვა. ესეც იგივეა, როცა ადამიანი ფიქრობს, რომ აი რაც მეტი მაქვს, უფრო ბედნიერი ვიქნებ. Როცა ადამიანი ცდილობს, რომ აი ეს ნებები დაიკმაყოფილოს, ნაყოვანება იქნება ეს სიძვამრუშობა თუ ვერცხლის მოყარეობა, ამით საკუთარ თავს გაექცეს. საბოლოო ჯამში ხდება ეს, რომ ვერც საკუთარ თავს გაურბის ბოლომდე, სად გაექცევისა საკუთარ თავს. მაგრამ მეორეს ხრივ ვერც იმათ იკმაყოფილებს. ამიტომ ცხოვრებისადმი მას აგრესიული, ბოღმიანი დამოკიდებულება აქვს, იმიტომ რომ იმაში რომ ვერც ერთი დაიკმაყოფილა ბოლომდე, ვერც მეორე, ვერც მესამე ბედნიერება ვერ იპოვა, ვერც საკუთარ თავს გაექცა, ვის დაადანაშაულებს, როგორ ფიქრობთ? ა? საკუთარ თავს? შენ და შენ, ანუ მოყვას და ადანაშაულებს. ვინც ხელში მოხვდება. ამიტომ აქედან იბადება ბოღმა, აგრესია, სიძულვილი, უსიყვარულობა, რომელიც შეიძლება ერთი სიტყვით დავახასიათოთ, როგორც ვნება მრისხანების. მე გეტყვით, რომ ეს ქრისტიანული სწავლებაც არის და უბრალოდ პატარა გამოცდილებაც, როგორც სასულიერო პირისა. მრისხანება არის ვნება, რომელიც აი, რა ვიცი, ალბათ ერთ-ერთი ყველაზე ბოლო ინკურნება. იმდენად გამჯდარია ეს ადამიანში. ძალიან ძლად განსაკურნებელი ვნება. ეს არის ვნება, რომელიც ფიზიკურათაც ანადგურებს ადამიანს. ამდენი იმპაქტები და გულშეტევები და რაღაც წნევები და ეს ამის ბრალის შეიძლება იყოს. და მიზეზი ყველაფერი ეს არის, რაც გითხარი. რა თქმა უნდა, მრისხანე ადამიანს, რომელიც პატარა რაღაცაზე ბენზინი ფეთქრება, ესე იგი ნერვოზის ალბათ უმაღლეს სტადია აქვს. წუხარება. ადამიანი, რომელიც ხედავს ცოცხალ სინათლეს, ის არ შეიძლება იყოს წუხარი. ამიტომ წუხარება არის ცოდვა. ქრისტიანებმა ეს ხო უნდა ვიცოდეთ, ერთ-ერთი სასიკვდილე ცოდვა, ერთ-ერთი სასიკვდილე ნება არის. ამიტომ არის პავლე ბოცკული ამბობს, ხომ არ არის გიხაროდა. არ შეიძლება ქრისტიანი მწუხარებდეს, აქ ლაპარაკია გარე პრობლემებს. ადამიანი მხოლოდ ერთ რამეზე უნდა მწუხარებდეს. უნდა ღმერთთან ყოფნა და ვერ არის. ანუ ცოდვიანი მდგომარეობის გამო.
აი ამაზეა სწორედ ის ნეტარება. ნეტარი ყველა მგლოვარენი გულითა, რამე თუ იგინი ნუგეშინი სცემულ იქნენ. ხედავ, თუ მგლოვარება არის, ეს მგლოვარება თვისება ადამიანის საერთსაგან მომიჭებული, თუ ეს იმის გამოა, რომ ღმერთო შენთან მინდა, შენ გეძებ, დღემუდამ ყოველ წამს, მაგრამ რაღაც ვერ გამომდის და მგლოვარე ფტირი. ყოველთვის ნუგეშინი სცემული ვარ, ანუ ღმერთი ყოველთვის ჩემთან არის. Როგორ შეიძლება ღმერთი შენთან იყოს და ნერვოზული მდგომარეობა ქონდეს ან იმედ გაცხრება ხო? მაგრამ როცა მე წუხარებ სიკეთეებზე, გარეგნულ სიკეთეებზე, მით უმეტეს თუ ეს სხვა სასიკეთეზე, სიკეთესა ზედა მწუხარება, ასაც შური ქვია. რა თქმა უნდა, ეს აუცილებლად დამაზიანებს და ნერვოზულ მდგომარეობაში მანყოფებს. შური სხვათა შორის, აი ყველა ნებას მეტნაკლებად, ნუ რისხანება ალბათ კიდევ ვერა. ყოველ შემთხვევაში ძალიან ბევრ ნებას სიამოვნება ახლავს. აი შური არის ის ცოდვა, რომელსაც არნერ სიამოვნება არ ახლავს. არის საშინათ მტანჯველი ადამიანის. მიზეზი კვლავ უღმერთობა. არის კიდევ ერთი ცოდვა, რომელიც ითვლება გაცილებით უფრო მძიმე ცოდვათ, ვიდრე მწუხარება. სხვათა შორის ეს მწუხარება უიმედობაში, სასწრაფოთელებაში გადადის, დეპრესიულ განწყობებში გადადის. დეპრესია, ხო ეს ყველაფერი? ყველაფერია, სწორედ აი იმედგაცრუებას და ნერვოს უკავშირდება, მაგრამ აი არის ცოდვა, რომელიც კიდევ უფრო მძიმეა. და ეს ცოდვა იწოდება ესე, მოწყენილობა. მე მგონი თითოეულ ჩვენთანაც გამოუცდია ეს, როცა აი მოწყენილი ხარ. აი, არ იცი რა. ამ დროს მთელი ფიზიკური ძალები და ენერგიები გეცლება. უნარო ხარ, არაფრის თავი არ აქვს. არ შეგიძლია დადგე და ილოცო. არ შეგიძლია წირვაზე წახვიდე. არ შეგიძლია ზიარებისთვის მოემზადო. არ შეგიძლია სიკეთე გააკეთო. არ შეგიძლია ვიღაცას დაეხმარო. არაფერი არ შეგიძლია. ხანდახან ისიც კი არ შეგიძლია, რომ ლოგილიდან წამოდგე და საჭმელი შეჭამო. არაფერი არ შეგიძლია. და ამ დროს ექიმა რო გაგსინჯოს, აბსოლუტურად ჯამთელი ხარ. ეს არის მოწყენილობა, რომელიც გაცნის ყველანაირ სასიცოცხლო ენერგიას. ეს პირდაპირ დემონური მდგომარეობა. იმიტომ რომ დემონი არის მოწყენილი, ეს დემონის სული. დემონი არ შეიძლება იყოს გახარებული. მან დაკარგა საოცარი დიდება, ანგელოზი იყო და ხა ყურებს ჩამოყრილია და აი ესე არის და ხანდახან ეს ძალა მოეცემა, იმიტომ რომ კიდე უმტროს ღმერთს და მის ხაცს ებრძვის, ანუ ადამიანებს ებრძვის. თორე ესე ყურებს ჩამოყრილია მოწყენილობის სული. გახსოვთ დავით მეფსალმუნის ცხოვრებაში, როგორ შეიპყრობდა ხოლმე მწუხარებისა და მოწყენილობის სულის საულს და იქ წერია პირდაპირ დემონი აწვალებდა და მერე ცდილობდა რომ მუსიკით და სიმღერით გაერთო დავითი ცდილობდა რომ საული გაერთო ეს მუსიკით და სიმღერით და გალობით. აი ეს ის ცოდვა მოწყენილობა რომელიც კლავს ბერმონოზნობას, მონოზნობის სულს, გამოაგდებს მონასტრიდან, გამოაგდებს კელიიდან და იწყებს მონოზონი საერო ცხოვრებას. მეგობრებს შეიძლება ესე იგი ინტერნეტში ერთობა, ინტერნეტი შეიძლება კონდეს ჭირდებოდეს, მე არ ვიცი რისთვის, მაგრამ დაუშვათ, მაგრამ ერთობოდეს ინტერნეტში, Facebook-ი. ერის კაცული გასვლა გამოცლებით, სურათების დადებებით და ასე შემდეგ. იმიტომ რომ მოწყენილების სული იპყრობს. ურთიერთობით, სხვადასხვა მონოზნებთან აქტიური ლაპარაკით. საერო საქმეებით. საერო სიკეთეებით, საერო სიკეთების კეთებით, მონოზნობი ამით შეიძლება ერთობოდეს. აღმშენებლობებით. ოღონდ არ ჩაიკეტო სენახში და არ დარჩეს საკუთარ თავთან და არ ისწავლოს ლოცვა და ღმერთთან ურთიერთობა. ოღონ ეს არ გააკეთოს. ეშინია საკუთარ თავთან დარჩენას. ეს მოწყენილობის სული, ეს დემონური სული შვება ამას. ეხლა ეს მე მონოზონი კი ვახსენე, მაგრამ ჩვენს გვეხება, ჩვენც უნდა ვისწავლოთ. უფალმა არ თქვა რომ სასწაული გულში ეძებეთ ხოლოდ მონოზნებო. ეს არ თქვია უფალს. ეს ჩვენ გვითხრა უფალმა. უფალმა არ თქვა რომ ჩემს მორწმუნეს შუამუცელში ანუ გულში ექნება წყარო, ცოცხალი წყლის სასადენაც მიედინებიან მდინარეები მარადული სიცოცხლისკენ. ეს არ თქვია მონოზნებს, ეს თქვა ყველაზე, მათ შორის ჩვენზე და აი ეს ყველაფერი რომ ჩვენში გაცოცხლდეს, ჩვენ უნდა ვისწავლოთ მარტოობა. საკუთარ თავთან ჩაღმავება, საკუთარ თავში ჩაღმავება. ჩვენ უნდა ჩვენი თავი დავინახოთ როგორც მეობრე, მეომრემა. აი როგორც კი ატყობო ესე. აუ არაფრის თავი არა გაქვს, უნდა შეუძახო საკუთარ თავს. აბო ეხლა წამოდი.
Ambo ekhla ragatsa gaaket, an ilotsi, an ikitxi, an ketili sakmekeni ragatsa gaaket. Ar sheidzleba es. Magram ara is rom ragats seriali charto da sul idiotobas ukatsavat uqoro. Vis vin rogor uqvars. Rats samtsukharot gaxta ჩვენი საზოგადოების შეიძლება ითქვას აქილევსის ქუსლი. რაც შეიძლება სამწუხაროდ გახდა ჩვენი მშობლების და ბებიების და ბაბუების მომაკვდინებელი იარაღი ეშმაკის ხელში. ჩვენი ბებიები და ბაბუები და მშობლები კვდებიან ამ სიტყვის პირდაპირი გაგებით ამ სერიალებით. Კვდებიან, ახალგაზრდები კვდებიან ნარკომანიით, სიძვამბუშობით და აზარტული თამაშებით, ხოლო ასაკოვანი ადამიანები კვდებიან სერიალებით, სახლებში ჩამჯდარნი. Არა მარტო დიასახლისები, არამედ მამასახლისებიც. კვდებიან. Უკანასკნელ სულიერ ენერგიებს აცლის მათ ეს და რომ ისე გარდაიცვალონ, რომ ღმერთისაკენ არ გაიხედონ და იმიტომ რომ ღმერთისაკენ ვერ გაიხედებიან თუ საკუთარ თავში არ დაიწყეს ძიება უფლის. აი ესეთი დემონური საზოგადოებაა ჩვენს გარშემო. ჩვენ ქრისტიანებმა უნდა ხმა მოვიღოთ ამის წინააღმდეგ. ორ არა აგრესიით, ეხლა ისე არ გამეგოთ, რომ სახლში მომიხვალ და დედა ტელევიზორს უყურებს სერიალს, აიღო და ტელევიზორი დააფშვნა იატაკზე. ასე არ გამიგოთ, მაგრამ შენი ცხოვრების წესი დაანახე, რომ ის არასწორად ცხოვრობს. წარმოგიდგენია, ახალგაზრდა თაობა, ხო, დამავისა კომპიუტერული თამაშები, ეს კატასტროფა სუფთა. პატარა ბავშვებიდანვე რომ იყვნებიან ჩვენი შვილები და ვირტუალურ სამყაროში ეჩვევიან ცხოვრებას. დაწყებული პატარაობიდანვე ასაკოვნები დამთავრებული რაღაც ვირტუალურ სამყაროში ცხოვრობენ. კომპიუტერული თამაშები კიდევ ჩამოთავლდა, აზარტული თამაშები, ნარკომანია, ზამრუშობა. სმა და ეს საშინელი ესე იგი სერიალი. ეს ყველაფერი ერთერად კლავს ჩვენ საზოგადოებას. რა უქნა ახლა? რატო ხდება ესე? მაშინ ადრე უნდა მოსულიყავი. ჩემი ხმა გესმი? ჰა? ბაჭი ჩურჩული გეტყვით რა და დავასრულე. აუ. ხელი ეშლება თქვენოთ? ეხა გესმით ჩემი? გესმით ჩემი უკან? ა? უკან გესმის? აი უკან გესმი. არაო და ხო და როგორ გავიგო? არა ხო. ა? როგორ? აი ესე? ესე იგი, ჩურჩული გელაპარაკებით არავინ არ გაგვიგოს. კიდე ორი ბნება დაგჩო, ეს არის პატიმოყარეობა. პატიმოყარეობა ძალიან მოკლედ რო გითხრათ რას ნიშნავს? მე არის კარგი. თითოეული ადამიანი ესე ფიქრობს. მე არის კარგი და ყოველგვარი სიკეთის ღირსი. აბა დამიკარეთ ტაში, აი ეს არის პატიმოყარეობა. და სიამაყე მერვე. ისევ მე. ოღონ ეს მე არის თავად არის წყარო ყოველგვარი სიკეთისა და წარმატების. მე ვარ წყარო ჩემი სიკეთისაც, ჩემი წარმატებისაც. ხო გესმით, ეს პირდაპირ დემონური მდგომარეობაა. თუ პატიმოყარეობა არის სახიობი ამ ცხოვრების სცენაზე, რომელიც თქვენას აპლოდისმენტებს ელოდება, სიამაყე ისევ მეა, რომელიც დემონის მდგომარეობაშია და დემონურ თაყვანის სცემას ითხოვს. მე ვარ წყარო სიკეთის. აი ეს ყველაფერი ადამიანს ჭირს ცოდვით დაცემის მერე და აქედან გამომდინარე ადამიანის მიზნები აღრეულია, არასწორია. აქედან გამომდინარე იმედიც შესაბამისად ცრუ არის, ცრუ იდეალებიდან გამომდინარე
და ეს ყოველთვის იწევს იმედ გაცრუებებს მუდამ ჩვენ ცხოვრებაში, ყოველთვის არ გამოდის ისე როგორც ჩვენ გვინდა. ჩვენი სურვილები არასოდეს არ შეესაბამება ჩვენს რეალობას. Akinde kalıbilirler, ibadet basıyorlar. Test nervoz olun, duymaları o bebi, normaliz adamiyas anad gurus. Tek ide verdi, minda gitrat, ayes kolla peri. Kide verdi sit kuşi şeyleba, vlinde budes esaris egoizmi, egoizmi, egoizmi esaris duymaları o adamiyas sakutari tabi uchvars, sakutari tabi sihvaru. Ეს რატომ არის ცუდი მდგომარეობა? ესე დროს ადამიანს ღმერთი ტოვებს, ტოვებს რა გაგებით? იმ გაგებით რა რომ სუმი ტოვებული აქვს. ანუ არამედ იმ გაგებით რომ ამ ეგოისტს, ეგოისტს, რადგან უყვარს საკუთარი თავი, მას საკუთარი ცხოვრების წესი, საკუთარი გზა აქვს, საკუთარი მცნებები აქვს. ამიტომ ღმერთი მას აძლევს საშუალებას იცხოვროს ისე როგორც მას სურს. ეს სიტყვები როგორც მას სურს, ღმერთი გაძლევს საშუალებას როგორც შენ გსურს იცხოვრო. ეს არის ძალიან გავრცელებული ფენომენი. შეიძლება ჩვენ თავზეც გამოგვიცდია, შეიძლება ჩვენ დღესაც ამ მდგომარეობაში ვიყოთ. საკუთარ თავს უნდა დავაკვირდეთ, ხომ არ ვარ აი ამგვარად ღმერთისაგან ხელგაშვებული? იცხოვრე როგორც გსურს, იმიტომ რომ შენ ჩემი არ გესმის, შენი არ გინდივარ. Şen çemgan gamotsudili xelz, çemgan gamotsudili xelze uar sambu. Ots adamiani esia, mashin tavis tava tsqadia, rom adamiani soret egoizmis mdgomareobashi. Gamosavali. Kide verdi niyasi ro, egoisti ro belirse set çoğurups, tulis ro, kvelasi sunda uchvardes. Kvela masunda emsa çoğurups. Da tavis tavat çadıya es misrape bebi, ko es mi çemihman? Es misrape bebi kanıtsız karaks kovul. Tuzabat armadın adamı ro belirse suşu kvela mas emsa çoğurups, kvela suchvardes. Es eki arambups. Çün es eki arambups. Abam emsa çoğuret halko. An es eki arambups ro abam odi kvelas gihvardet magram. Şinaganat es survili kvaps. რომ ყველა მომემსახო შინაგანად მაგ სურვილი ყველას უყვარდა როგორც კი აღმოვაჩენ რომ ვიღაცებს არ უყვარوار მეს მაღიზიანებს ნერვებზე ფშლის ამიტომ ადამიანი იმედგაცრუებას განიცდის საზოგადოებაში და ბოროტდება ესე დროს ადამიანი ესე ძალიან მნიშვნელოვანია გამოსავალი აქედან გამოსავალი არის ერთადერთი ეს არის სიყვარული სიყვარულია გამოსავალი ამ მდგომარეობიდან ანუ რას ნიშნავს სიყვარული საკუთარი აი ამ ეგოისტური ჩაკეტილებიდან უნდა გამოხვიდე და სხვაზე დაიწყო ზრუნვა. სხვაზე მზრუნველი ადამიანი ნელ-ნელა ინკურნება იმ უბედურებებისაგან, რომელიც ჩამოთვალე. და კიდევ ერთი მე მინდა პავლე მოციქულის სიტყვები დავასრულო, მშენდობას ვითხოვ რომ აი რაღაცნაირად შევიზღუდე, მეტო მაწუხებს ძალიან, როცა იქ მსახურობა მიდის და ხელი მე შენი არ შეუშალოთ, ამიტომ ვეღარ საუბრობ ისე როგორც რაიც შენ. ეხლა ჩახვედი? ხო, ესე იგი, პავლე მოციქული პირველი ეპისტოლე თესალონიკელთა მიმართ მეხუთე თავი. პირდაპირ რეცეპტს გვაძლევს, როგორ ვიცხოვროთ, რომ არ გქონდეს იმედგაცრუება ცხოვრებაში და არ ვიყოთ ნეროზულ მდგომარეობაში. კარგად მოისმინეთ, ეს სიტყვები თქვენ ძალიან კარგად იცით, მაგრამ კიდევ ერთხელ დავიმახსოვროთ. მარადის გიხაროდენ, რეცეპტია პირდაპირ. მარადის გიხაროდენ, მოუკლებლად ილოცევდით, ყოველსა შინა ხმადლობდით. Rame tu esiars ne bayi gmrtisai Kriste Iesus mier tkvenda momart. Es ari recepti. Magram imisatvis rom chven maradis gvikharodes, unda mouklebli tvilotsvidet. Imisatvis rom lotsva visavlot, unda madlierni viqot khtisa. Gasastelebisvisats ki da madlierni ro viqot, unda vitsodat neba khtisa. Qvelaperši chven tskhovrebashi. Imito rom ai rat chamotvale, rogo tsagikhet, esets neba ari khtisa. Kriste Iesus mier
რას ნიშნავს ეს? ეს ნიშნავს იმას, რომ ღმერთთან მისასვლელი ჩვენი არის ქრისტეს მიერ. ანუ ქრისტე მოვიდა, ღმერთი მოვიდა ადამიანად, რომ ჩვენ მას მიუბაძოთ და მივემსგავსოთ. აი ეს არის გზა საკურნებელი. ადამიანი ინკურნება სწორე ქრისტიანული ცხოვრებით. ქრისტიანობა არის მაკურნებელი მოძღვრება. მაკურნებელი არა გრიპისაგან, ხო გესმით? არამედ მაკურნებელი იმგაგებით, რომ ადამიანის შინაგანი სამყარო ხდება ისეთი, როგორიც ღმერთმა ჩაიფიქრა ჩვენ შესახებ. და როცა ადამიანის შინაგანი სამყარო ხდება ისეთი, როგორიც ღმერთმა ჩაიფიქრა, მისგან შორს არის ყოველგვარი გაცრუება და ყოველგვარი ნევროზული გამოვლინება. იმიტომ რომ ადამიანს აქვს მუდმივი მადლიერება, ადამიანს აქვს მუდმივი კავშირი, ანუ ლოცვა, და აქედან გამომდინარე ადამიანი არის მუდამ გახარებული. ამინ.